Hi, mommy. მოგესალმებით, ჩვენ ვართ აივანზე. ძალიან მაგარი ამიდია და ძალიან მაგარი ჯგუფი ყავს. ხო, მესამე დვიზათი ამას. და ჯგუფი კეთფიში ანასთან ერთად, რომელიც შეგვისრულებს ახალ სიმღერას. ების. ესე ქვია სიმღერას. წარმოთქვი. ძალიან მაგარი მართლა. დიდი მადლობა ანას. კეთფიშზე ხო რა თქმა უნდა. მაგი აღარ არის. საჩეება თქვენი მოსვენა თუ რამე ახალი გაქვთ ჩაწერილი კიდე? ჩაწერილი გვაქვს, მაგრამ რა გვერდთია არსად. რატომ მე? ცუდი ხარისხია ძალიან. აა, არ მოგწონთ ჩანაწერი. კაი, წარმატებებს გისურვებთ, უკეთეს ჩანაწერებს გისურვებთ და დამიჯერეთ ეს ვიდეო აიტვირთებთ. მადლობა. რომ მაგარია. აბა თქვენიც. Hi, mommy.